ვინ არ შემოუშვა. გადი, დატოვეთ ოთახი. გადი, ოთახი დატოვეთ. არაფერი არ არის თანახალ. არ ვიცი რა თემ ცხოვრება კუკმარისების გრძნობა და ვერ გავიგერად. ზარეულის კონკურსში გამიმარჯვედა. რა ვიცი, მე მგონი რომ ამ კონკურსშიც მე გამიმარჯვებ. არ ვიტესი მე. დედობა მარტო გაჩენას არ ნიშნავს. კონკურსში მონაწილეობის სრული უფლება მაქვს. დედა სანრო 25000 ევრო და ბინა. ზასახება ძირაკლი. გვაშახლები. კარგად გესმის თუ რა მნიშვნელოვანია ეს კონკურსი ყველა ჩვენ დაგანისთვის. ერის ღირსება. არ ნამდვილად არ ამა გახდეს პრობლემა, მაგრამ იმ შემთხვევაშიცაც ჩემი სურვილი თქვათ. ერის წმენა, ერის იმედი. არ გავიხდი მეთქი, კაცო. გაიხადე! ჩვენ ვარ ცოლები. ხომ მივცეკინე ჟიურის? მიეც. ჩვენ ვარ ქალები. რომელი ჟურნალში დაწერეს? არ ვიცი, მიეც. დახვეწები. ჩვენ ვარ დედები. ჩვენ ვარ დედები საქართველოსი. Baby keep smiling. You know the sun is shining. Baby keep smiling. You know the sun is shining. Baby keep smiling. You know the sun is shining.